ეს საავადმყოფო აშენდა როგორც მრავალფუნქციონალური საავადმყოფო, საკმაოდ ესეთი სერიოზული შესაძლებლობებით, თუმცა მოგეხსენებათ, რომ დღემდე ეს არ იყო გაშვებული. დღეს ესეთი სამწუხარო პირობები გვაქვს, მდგომარეობა გვაქვს და გამოწვევები გვაქვს სერიოზული, ამიტომ შევნახეთ, რამდენად სწრაფად შეიძლება ამ საავადმყოფოს ამოქმედება. უახლოეს დღეებში აქ ამოქმედდება 100-მდე შეძლებს პოტენციურად მოემსახუროს კორონავირუსით ინფიცირებულ ჩვენს მოქალაქეებს და ასევე რა თქმა უნდა ფუნქციონირება შესაძლებლობა იქნება საკარანტინო ზონების აქ მოიხსენებათ 100%-ებს. ახლა ჩვენთვის მთავარია რომ მაქსიმალურად სწრაფად ეს ყველაფერი ავამოქმედოთ. მე მოუწოდებ თითოეულ ამ რეგიონის მკვიდრ მედიკოს, ექიმს, რომ სრული მობილიზება უნდა გამოაცხადოთ. და ჩვენ არ საუბრობთ ახლა მხოლოდ მარტო დასავლეთ საქართველოზე, ჩვენ საუბრობთ საქართველოზე, სრულიად საქართველოზე და რა თქმა უნდა ჩვენ ყველაფერს გვესმის, რომ ამ საავადმყოფოს აქ გაშვებას და სასწრაფო ფუნქციონირებას აქვს სხვა დატვირთვაც, ძალიან სერიოზული მნიშვნელობა. მოიხსენებათ, დიდი რაოდენობით ხალხი გადმოდის საოკუპაციო ხაზის მიღმა ტერიტორიებიდან და რა თქმა უნდა ჩვენს თითოეულ მოქალაქეს საოკუპაციოს ორივე მხარეს, ხაზის ორივე მხარეს მივეხმარებით. აქ იქნება ჩვეულებრივი რეჟიმი. ყველა ადამიანი, რომელიც საოკუპაციო ხაზს გადმოკვეთს, რა თქმა უნდა, ვისაც ჭირდება სამედიცინო დახმარება, ის მიიღებს სამედიცინო დახმარებას. ვისაც ჭირდება საკარანტინო ზონა, მიიღებს ამ საკარანტინო ზონას. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ დავიცვათ ჯანმრთელობა, როგორც ჩვენი მოქალაქეების კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ საოკუპაციო ხაზის ორივე მხარეს. ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია და ეს არის ძირითადი ფუნქცია და ძირითადი მისია აი ამ მძლავრი სამედიცინო ცენტრის ამოქმედების. დღეს რუხის საავადმყოფოში ჩვენ უკვე ჩამოვიტანეთ და აღვჭურვეთ 11 სასუნთქი აპარატით და 25 საწოლით. შევხვდი და ექიმებს, იმ ნაწილ სტაფს, რომელიც აქ დასაქმდება და რა თქმა უნდა გამოიკვეთა საკმაოდ ბევრი პრობლემატიკა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ მოგვიწევს კიდევ ბევრი მუშაობა ექიმების სტაფის მოგროვებაზე და ადგილზე წარმომადგენელი იქნება სამინისტროსი აუცილებლად, რომელიც თვალყურს მიატევნებს ყველა იმ ფაქტორს, რომ პროცესი გაიმართოს და იყოს ყველანაირი ხარვეზის გარეშე. აღჭურვა გაგრძელდება და საბოლოო ჯამში რუხის საავადმყოფოში ჩვენ გვექნება საშუალება მივიღოთ 200-მდე პაციენტი, რომელიც როგორც მართვით სუნთქვაზე იქნება ნამართი, ასევე იქნება მოთავსებული ფიქსირებულ პალატაში და მიიღებენ ყველა სახის მომსახურებას. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ ოკუპირებული ტერიტორიებიდან ჩვენ მივიღებთ პაციენტებს და რა თქმა უნდა მათაც გაუწევთ ყველა სათანადო მომსახურებას, როგორც ჩვენს მოქალაქეებს. დიაგნოსტიკის შესაძლებლობები ოკუპირებულ ტერიტორიებზე და აფხაზეთში არის ძალიან მწირი, ამიტომ რეალურად რა სურათი ამის შეფასება ძალიან რთულია. საკმაოდ მაღალი რისკებია, იქიდან გამომდინარე, რომ ფსოუდან საქართველოს რუსეთის მონაკვეთიდან, რომელსაც ვერ ვაკონტროლებთ, ძალიან დიდი ნაკადის შემოსვლა ხდებოდა ბოლო დღეების განმავლობაში. ეხლა დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებმა საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადეს, თუმცა კიდევ ერთხელ ფლაი ბოლო დღეების განმავლობაში, მათ შორის ეგრეთ წოდებული არჩევნების თუმცა კამპანიის დროს, ადგილი ჰქონდა ძალიან დიდ თავყრილობებს, გაუკონტროლებელ შემოდინებას ადამიანებს და რა თქმა უნდა ეს რისკის ფაქტორებია. ამიტომ ჩვენი თხოვნა, მოწოდებაც, ინფორმაციაც, რასაც საქართველოს ხელისუფლება ავრცელებს, არის ის, რომ მოსახლეობამ დაიცვას სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ მოწოდებული და ასევე საქართველოს ხელისუფლების ჯანდაცვის სამინისტროს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რეკომენდაციები, იმიტომ რომ ეს მათთვის, მათი ოჯახების და საზოგადოების უსაფრთხოების და სიცოცხლის არის აუცილებელი. პარალელურ რეჟიმში ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა ღონისძიება განვახორციელოთ, რომ დავეხმაროთ მოსახლეობას, რომ პრევენცია მოხდეს გავრცელების. ჩემს უკან, რაც არის, ეს არის აბსოლუტურად უნიკალური სამედიცინო ინფრასტრუქტურა, რომელსაც საფუძველი ჩაეყარა 2014 წელს, მოგეხსენებათ, ძალიან ფართო შესაძლებლობებით, რასაც საქართველოს ხელისუფლება, მთავრობა და იმედია მშვენიერებას დაგვიდგებია გვერდით, აი ეხლა ამზადებს იმისათვის, რომ რეგიონისთვის მთლიანად და ასევე მათ შორის საჭიროების შემთხვევაში აფხაზეთის რეგიონი და მომართვიანობის პაციენტების მომართვიანობის შემთხვევაში მოახდინოს დიაგნოსტიკაც და უკვე ინფიცირებულთა მართვა მკურნალობა.